საბიბლიოთეკო გაერთიანების საკონფერენციო დარბაში საქართველოს ნიჭბოსნობის ეროვნული ფედერაციის წევრთა ყრილობა გაიმართა. ყრილობაზე მოისმინეს ფედერაციის პრეზიდენტის ვახტანგ გალანიას ანგარიში გაწეული საქმიანობის შესახებ. შემდგომ ყრილობის წევრებმა ფედერაციის პრეზიდენტი, ვიცე-პრეზიდენტი და გამგეობის წევრები აირჩიეს. ფედერაციის პრეზიდენტი მეორე ვადით ვახტანგ გალანია გახდა. ვიცე-პრეზიდენტი აბაშის კლუბის წევრი გოჩა სიმონია. გამგეობის წევრები კი ვალერი მიქაია, რომან მიქაძე და ფრიდომ ბირგაია გახდნენ. ყველა გადაწყვეტილება მივიღეთ ერთსულოვნად და დავგეგმეთ შემდეგი 4 წლის მუშაობის გეგმა. ვთქვით, იმჟელეთ ყველა იმ პრობლემებზე, რაც ჩვენ გვაქვს და რაც მომავალში გვექნება. ვიფიქრეთ, აი როგორ უნდა გადავლახოთ, რა უნდა გავაკეთოთ. თავარი არის, რომ თბილისი აღორძინდეს, თბილისში ნიჭბოსნობა, იმიტომ რომ თბილისი არის ნახევარი საქართველო. პრაქტიკულად ნახევარი საქართველო მოწყვეტილია სპორტის სახეობას, ანუ მოწყვეტილია ეს ახალგაზრდები, ბავშვების ბავშვები. ვფიქრობ, რომ აი როგორ ჩართოთ ისინი ამ სახეობაში, ამ სპორტის სახეობაში და დავსახეთ ახალი გეგმები. 2024 წელს ოლიმპიადაზე ავიღოთ ლიცენზია, მონაწილეები გავხდეთ იმ ოლიმპიადის. და ფიქრობთ მომავალზე, როგორ იმუშაო და რა უნდა გავაკეთოთ. დღეს შედგა მორიგი ყრილობა, სადაც აირჩიეთ ფედერაციის პრეზიდენტი. ყრილობამ ერთხმად აირჩია ვახტანგ გალანია. მინდა შევაფასო განვლილი 4 წელი, რომელიც ძალიან ნაყოფიერად წარიმართა. იქიდან გამომდინარე, რომ როცა არაფერი არ აქვს და ნულიდან იწყებ, მან მოახერხა და შეძლო ნავების შესყიდვა, კატარღები, რაც საჭირო იყო, ინვენტარი. და აქედან გამომდინარე, გუნდი ჩამოყალიბდა. ამ ჩამოყალიბებაში დიდი წვლილი მიუძღვის ფედერაციის პრეზიდენტს. ისუსაც დიდ მადლობას უხდით ჩვენ მას. შემიძლია ვთქვა კიდევ თამამად, რომ აბაშაში ბატონ ვახტანგ გალანიას დამსახურებაა, რომ არსებობს ნიჭბოსნობა. ყრილობის დასასრულს ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა ოლეგ სტეფანოვსკიმ სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და დამსწრეებს ჩასატარებელი შეჯიბრების განრიგის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა.